აი ეს ხევია, აი მეგობრებო, აი ხევზე ლაპარაკობ. ეს არის ერთ-ერთი, აი ეს აი აქ რო გაიჭედება, აი მთელი ის ნაგავი, აი უყურე დააკვირდით. აი ნაგავს დააკვირდით, აი ეს. ვა, ვა, ვა. ხო, აი ეს გროვდება ნაგავი. აი შეხედეთ, აი ეს არის სულ ნაგავი სინამდვილეში. უძოს მონასტერი რომ არის, რო ვიძახი, იქაც მაგ გადაღებული. და მოყვება მეთქი ნაგავი. ის ნაგავი რო ჩამოდის, ის წყალი რო ჩამოდის, აი ეს წყალი ჩამოდის, აი ეს ხევი არის, აი აქ ჩამოდის. აი ხო წარმოიდგინეთ აი ამ ადგილას რო დაგროვდება ნაგავი. აი ეს არის ეს ხევი არის ნაგვით სავსე. და ეს ხევი რო დაგროვდება ნაგვით, აი ამ ადგილას რო გაიჭედება, დაგროვდება. მერე მოხდება რაღაც უბედური წარღვნა, მოწყდება, გამოიფიტება. აი ესე იყება ნაგავის. აი შეხედეთ მეგობრებო, აი ამ ხევში არის ბევრი ნაგავი, რო გაუყვეთ აი ამ გზას, ბოლომდე რო ესე გაუყვეთ ხევს, სულ ნაგავია. ხო და ლაპარაკობ იმას, რომ ეს გაიცება მეთქი, ხო? ეს ხევი გაიჭედება. აი 2015-ში რა მოხდა? წარღვნა და თამბოცნა, ხო? აი ეს დაემართება აქეთა ტერიტორიაზე და სოლოლაკს ჩარეცხავს. მე ვფიქრობ. სოლოლაკამდე კიდე. აი ეს არის ნაგავი. აი ეს არის ნაგავი. და სოლოლაკამდე კიდე. რამდენ სოფელ ჩარეცხავს? იქ ტაბახმელაო. იქ სინდისიო და ასე შემდეგ. ხები, ეს რო ხმება ხო? აქამდე ფიქრობდი რომ ნაძები რო ხმებოდა. ფიქრობდი რომ იმ რადიაციის ბრალია მეთქი ეს სიხშირე რომ არის მობილური ინტერნეტის ის რომ დაყენებული. კი ბატონო, ეგეც არის ერთ-ერთი რადიაცია რომელიც აზიანებს. მაგრამ უყურე, აქ არ არის იმ ხელა სიხშირე და ანძები არის იქით, აქედან არის დაახლოებით 4 კილომეტრი დაშორები და თები ეფარება. ეს რაც ხმება აქ არაფერი ანძა არ არის დაყენებული, რომ ჩავთვალოთ რომ აი ანძები ახმოს. აი უყურე ნახე, აი ეს მუხა აქ ბევრი წლებია მეგობრებო დავდივა. აი ეს მუხები არის ყველა გამხმარი უყო. აი ეს ხმება. აი ნახე რამდენი გამხმარია უკვე. და ეს ნენელა ხმება ტყე. ეს იმის ნიშანია მეგობრებო, რომ რესურსი ეწურება, იწამლება.